საკუთარი თავის ნაპოვნინა. ჩემი შვილი სამყაროს გარშე სხვა ადამიანი ვიქნები. მე მირიანის დედა. ჩემი შვილი ყოველთვის გრძნობს თუ როგორ განწყობაზე. მე ნიკას მამა ვარ. დაინახე რა. მე დაკას შვილს ლევანჩოს და ბარბარეს ალექსანდრეს და მიხმარე ბიზნეს მიღწევაში. მე გაბრიელის მამა ვარ. მოწყვეტი აბა ყვავილი. თავიდან ვინერვეულე, ბევრი ცვიტირე, მაგრამ ჩემი თავი ხელში ავიყვანე, მივიღე ჩემი შვილი ისეთი როგორიც არის. შევიყვარე ყველაზე მეტად და ყველაფერზე მეტად. სად მიდიხარ აბა, კარგად მივდივართ. ნიაკვარის ორი წლის, ჩვენ ცხოვრობ თბილისში. დიაგნოზის შესახებ გავიგე სამშობიაროში. პედიატრებს არ მოეწონათ ბავშვი და მითხრეს, რომ ეჭვი გვაქვს დაუნის სინდრომზე და გავაკეთეთ გენეტიკური ანალიზი და პასუხი მოვიდა დადებითი. მაშინვე ინტერნეტში დავიწყე ინფორმაციის მოძიება, რა შეიძლება და გამეკეთებინა ჩემი შვილისთვის, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოვიწიე, რასთან მექნებოდა საქმე, როგორ განვითარდებოდა ყველაფერი, თუ კი რამე არსებობდა ინფორმაცია, აბსოლუტურად ყველაფერი წავიკითხე. დაუნის სინდრომის შესახებ ვიცოდი რა თქმა უნდა, მაგრამ ესე დეტალური ინფორმაცია, რომ ჯანმრთელობის პრობლემები აქვთ, არ ვიცოდი და ყველაფერი ეს მოვიძიე ინტერნეტში. მშობლის როლი არის ძალიან მთავარი ამ მომენტში. ჯერ ეს ავაწყოთ, ნია, ჯერ ეს ავაწყოთ, ნია, ხო, ბავახებიც მოგვიჭერთ. დაუნის სინდრომი როცა რქონდეს, დედა ყველაფერს აკეთებს საკუთარი შვილისთვის. ერთადერთია ქვეყანაზე, რომელსაც შეუძლია ყველაფერი დათმოს საკუთარი შვილისთვის. სამშობლოდან რომ გამოვედი, უკვე მე ვიყავი მზად იმისთვის, ყველაფერი გამეკეთებინა ჩემი შვილისთვის. მალევე ჩავრთე ადრეული განვითარების პროგრამაში და როდესაც უკვე დააგვიანა ფეხზე გავლა, მე უკვე ჩავრთე რეაბილიტაციის პროგრამაში, რომელიც არის ძალიან კარგი და ძალიან აუცილებელი ასეთი ბავშვებისათვის. შედეგი არის ძალიან კარგი, როცა სარგებლობ ამ სერვისებით. და ყველა მშობელს ურჩევდი, რომ ერთი წუთი არ დაკარგონ, არც ერთი ცრემლი არ არის საჭირო. სახელმწიფოს ეს რა სერვისებიც აქვს გამოიყენონ აუცილებლად დამენტი შვილებისთვის. ნიას დაბადება მისმა სწავლა, რომ ადამიანმა უნდა იცხოვროს დღევანდელი დღით, ყველაფერი იქნება კარგად და რაც შეიძლება მეტი სიყვარული აჩუქოს ადამიანებს. ნია შესახებ არ ვიცოდი მთელი ორსულობის განმავლობაში და გავიგე მშობიარობის შემდეგ, რომ მძგამიგო, აუცილებლად გავაჩენდი. ესედაც რა ვთვლიდი თავს უბრალოდ, ყოველთვის მეგონდა, რომ ძლიერი ვიყავი. ამიტომ ერთი წამითაც არ შემიხრიო წარბი, რომ რაღაცა ნიას, რაღაც პრობლემა, ეს დაუნის სინდრომი აქვს რაღაცა. ზოგადად ვარ ოპტიმისტი ადამიანი. პრინცესა, ლუკა სად ხარის, ნი? ჩო ხარ როგორ შევა? აუ, როგორ ჩაულებრივი ბავშვი, როგორ დანარჩენი შვილები გავზარდე, აბსოლუტურად არ ვფიქრობ იმას, რომ განსხვავდება ჩემი უფროსი შვილებისგან, ძალიან თბილი, ძალიან საყვარელი ბავშვი, რომელიც ყველას გვაოცებს და საოცრად გვიყვარს ყველას ოჯახში, ძალიან გონიერია, ძალიან ჭკვიანია. ძალიან ბევრი რამე იცის თავის ასაკთან შესაძლოა, მაგრამ უბრალოდ ვერ საუბრობს. ეს რა არის? ძროხა. ძროხა როგორ შეიძლება? მინდა რომ ნია იყოს დამოუკიდებელი ადამიანი, შეძლოს საზოგადოებაში დამკვიდრება, ჰქონდეს თავის საქმე, უბრალოდ ამას უნდა ძიება, აღმოჩენა და შემდეგ ხელშეწყობა, რომ ის ჩამოუყალიბდეს როგორც დამოუკიდებელი ადამიანი და იპოვოს თავის თავი საზოგადოებაში.